იცით რა მეგობრებო, საზღვარგარეთ სულ სხვა ცხოვრების რიტმია. კი, საზღვარგარეთ, ეხლა ზოგი იტყვის, ხო, რა თქმა უნდა. არა, მასე რატო უნდა იყოს ჩვენთან, ხო, თუნდაც. რუტინა. მაგრამ აქაც მუშაობს ხალხი, მეც მუშაობ აქ. მაგრამ აი რომ ჩამოდივარ, აი იმუშავებ, მერე ძალიან ბევრი ადგილი არის, სადაც შეგიძლია გახვიდე. რაღაცნაირად აი HR-შიც ისეთი დაძაბულობა არ არის. ადამიანები არიან აი რაც ძალიან მოდუნებულ მდგომარეობაში და არავინ არ ნერვიულობს. ნუ ხო ნერვიულობენ რა თქმა უნდა, მაგრამ აი ესეთი აგრესიული ფონი, სტრესული ფონი უფრო, ხო? არ არის. რა მაგარი იქნებოდა, რომ მსგავსი ენერგიები საქართველოში იყოს და ხალხიც თვითონ ადამიანებიც არიან მშვიდი. აი რაღაც მდინარესავით. რა მაგარია. Я говорю о том, что я заметила за границей совсем другая энергетика вообще везде. Тут тоже люди работают, но несмотря на это, все равно какое-то спокойствие, баланс идет, умиротворение. Вот бы нам так. Потому что, правда, нет никакой рутины. Ты работаешь, но это не рутина. Что происходит, товарищи?